გარკვეული დროის განმავლობაში ვეყენა ეს მანქანა ესე გაუნძრევლად. მე მგონი მთელი ზამთარი რო არ დადიოდა, ყოველ შემთხვევაში ხშირად. პორტალის სალნიკებმა დაიწყო ორ მხარემ წვეთა და გამოვცვალოთ გვინდა, გავაკეთოთ, მოვიყვანოთ აზრზე, ჩავასხათ საწვავი და მზად იყოს შემოდგომის გასვლებისთვის. და რა თქმა უნდა, თუ საჭიროება მოითხოვს ღმერთმა არ ქნას ყველანაირ სამაშველო ოპერაციისთვის. აი რატომ მიყვარს სოკარი რა, მოიტანე ნებისმიერი ბოთლი, ტაშტი. მთავარია არ გაზრდიოდეს და ხუფი ქონდეს, ყველაფერში ჩაგისხავენ საწვავს. აი მაგიტო არიან ძალიან მაგრები. მოგესალმებით მეგობრებო ყველას. ჩვენ ეხლა ვიმყოფებით სოფელ დიდგორში. იცით ალბათ ეს გზა, რომელიც ამოდის და მიდის ჭილის მიმართულებით ანძებისკენ. ფაქტობრივად ყველამ უნდა იცოდეს ეს გზა. ძალიან ბევრჯერ ვართ ნამყოფები ამ გზაზე. ასფალტიდან სულ რაღაც 200 მეტრია დაცილება. 7 რიცხვში 12 საათზე ზუსტად აქ გვეყოლება გლობალ ექსპედიციის მანქანები ბატონი ზურაბ სანიკიძის ხელმძღვანელობით. აი ესე ლამაზად ჩავამწკრივებთ ამ მანქანებს და ვისაც სურვილი გექნებათ მათი დათვალიერების, ეს სასწაული მანქანები, რომლებმაც გადალახეს ჩრდილო პოლუსი, სამხრეთ პოლუსი, მოიარეს ასეთი რთული კლიმატური პირობები, ძალიან საინტერესო იქნება ყველასთვის, თუ როგორ არის აღჭურვილი ეს მანქანები, რა ტექნიკური მახასიათებლები აქვთ. აუცილებლად იმ მანქანებსაც განვიხილავთ, რომელიც პირდაპირ პოლუსზე მოძრაობენ, ის ამფიბიებიც, სამწუხაროდ ესენი საქართველოში არ არიან, რომელი მანქანებიც ყავდა საქართველოში, ჩამოყავს თბილისში და განვალაგებთ აქ ამ ფორდებს. ის ერთი ფორდიც, ლურჯი ფორდით, რომელიც იცით თქვენ და რომელიც დაიძირა ერთ-ერთ ექსპედიციის დროს, დაახლოებით 6 თვე იყო, თუ არ ვცდები, ოკეანეში და 6 თვის მერე ამოიყვანეს. აუცილებლად იმ ფორდსაც ამოვიყვანთ, მაქსიმალურად ვეცდებით, რომ აქამდე მოვიყვანოთ, ევაკუატორით გავაჩერებთ, რომ დავათვალიეროთ. ასე რომ გელოდებით თქვენს ოჯახებთან ერთად, თქვენს შვილებთან ერთად, არსად არ წავალთ. აქ გვექნება ჩვენი მანქანები, თქვენ მანქანებსაც აუცილებლად ყველა ჩვენი მანქანა გაჩერდება აი ესე ლამაზად პარალელურად ერთმანეთის გვერდიგვერდ. გაუზიარებთ ერთმანეთის გამოცდილებას და ერთი ლამაზი დღე გავატაროთ ყველამ ერთად. გვექნება აქტივობები, გვექნება გათამაშებები და ჩვენი უნიმოგიც აქ იქნება. ამდენი ხნის განმავლობაში გამოვიყვანეთ, იდგა დიდი ხანი, ქონდა რაღაც პატარ-პატარა პრობლემები, რადგან დიდი ხანი იდგა პორტალებს ქონდა სალნიკის პრობლემა, გამოჟონა, შევცვალეთ. ყველაფერი მოვიყვანეთ წესრიგში და არის იდეალურ მდგომარეობაში ჩვენი მონსტრი. ასე რომ გელოდებით 12 საათზე კვირას 7 რიცხვში. ვისაც ძალიან გართობა მოგინდებათ, არის ეგ ადგილებიც. შეგიძლიათ გაერთეთ. მეგობრებო, ბაკებითაც იქნებიან ჩვენი მეგობრები. მეც ჩემ ბაკს წამოვიყვან აუცილებლად და ვისაც სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ თქვენი ბაკებითაც ამობრძანდეთ. ეს ბაგიც მზად გვყავს. აუცილებლად ამოვიყვანთ. ლევანის ბაგიზე ვერ გეტყვით, მარტო იმიტომ რომ რაღაც დეტალს ველოდებით, როგორც კი ჩამოვა მზად იქნება და თუ მოესწრება ეს ბაგიც გვეყოლება. და ბაგები ვისაც ყავთ მეგობრებო, გვესტუმრეთ, მოდით, იმიტომ რომ ჩვენი მეგობრის ბაგებიც იქნებიან, ამოვლენ. აგერ ჩემ ბაგსაც წამოვიყვან. გაუზიაროთ ბაგების გამოცდილებაც ერთმანეთს აუცილებლად.